დღეს მოვედით ამ ვაჟკაცების მემორიალზე, ვინც გააოცა თავისი ბრძოლის უნარი, თავისი ვაჟკაცობით მტერიც კი. ისინი საუბრობდნენ შემდეგ ამ ადამიანების გმირულ თავგანწირვაზე და ჩვენი ვალეა, მე მგონი, რომ ამ ადამიანების ხსოვნას პატივი ვცეთ, მათ ოჯახებს პატივი ვცეთ და მოუაროთ და რაც მთავარია ჩვენი ჯარი ბევრად უფრო ძლიერი გავხატოთ, ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობას კიდევ ერთხელ ხელი შეუწყოთ და მე მგონია რომ თელმა ერმა უნდა ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნის ახლებურად თავდაცუნარიანობის გამყარებაზეც და ახლებურა ჩვენი ქვეყნის გაძლიერებაზე და ამის მხოლოდ და მხოლოდ ერთობით შევძლებთ. მთელი ქართული საზოგადოება, ვისაც გვახსოვს ამ ომის ეს ტრაგიკული წამები და საათები და დღეები.